ციხე-გისოსებისა და მავთულხლართების გარეშე სასჯელ აღსრულების სამინისტრომ თავისუფლების აღკვეთის დაწესებულებაში მედიატური მოაწყო. გიორგი მღებრიშვილმა მიწვეულ სტუმრებს მსჯავრდებულების საცხოვრებელი პირობები თავად გააცნო. აღნიშნული დაწესებულება 75-დან 100 პატიმრამდეა გათვლილი და მასში ციხის ადმინისტრაციის მიერ რეკომენდირებული პატიმრები გადახავთ. მსჯავრდებულებს შაბათ-კვირის სახლში გატარების საშუალებაც აქვთ. ასევე თავისუფლების აღკვეთის დაწესებულებაში მყოფ პატიმრებს შესაძლებლობა აქვთ ტერიტორიაზე არსებულ სხვადასხვა საამქროებში იმუშაონ და გარკვეული ანაზღაურებაც მიიღონ. არის ყველა პირობა შექმნილი იმისთვის, რომ ადამიანმა, ასე ვთქვათ, გაიაროს, მსჯავრდებულმა გაიაროს რესოციალიზაცია, რეაბილიტაციის სრული პროცესი, რათა სრულფასოვან ადამიანად დაუბრუნდეს თავის ოჯახს. ეს დაწესებულება ასრულებს გარკვეული ხიდის ფუნქციას, ესე ვთქვათ, მსჯავრდებულებსა და სხვა დანარჩენ საზოგადოებას შორის. ხდება ჩვენი რესოციალიზაცია, გავდივართ სწავლებებს და სწავლების შემდეგ ვნახოთ სამომავლოდ რა მოხდება და როგორ დასაქმების საშუალებაც არის, არიან ბიჭები დასაქმებული. ახლა მე ამჟამად არ მუშაობ, არა ვარ დასაქმებული, მაგრამ არიან დასაქმებულები, ვინც ჩვეულებრივად ყოველდღე მუშაობენ და ხელფასებენ, ანაზღაურებადი არის ყველაფერი.